საღამო მშვიდობისა, ძვირფასო მეგობრებო. მოგესალმებით ყველას. დღეს სამშაბათია. ტელეკომპანია პლუსის ეთერში საავტორო გადაცემა სტუმრად მალხას გაბადაძესთან. დღეს არაჩვეულებრივი სტუმარი ყავს მოწვეული ჩემს გადაცემაში და სანამ მოვიწვევდე დღევანდელ ჩემს სტუმარს, მინდა ერთი ლამაზის ცეკვა შემოგთავაზოთ ინდური ცეკვების ანსამბლი ლაქშმის შესრულებით. თოთ გოგონებო. हम तो है छुई मोई बता करियो भमरा बनके हो भमरा बनके आए गए हो हम तो है छुई मोई बता करियो भमरा बनके हो भमरा बनके आए गए हो देखे वो हमका ऐसी नजर से कैसे बताए ना चुप सा दियरा छलिया बनके आए गए हो हम तो है छुई मई बता करियो भमरा बनके आए गए हो हंसता हुआ नूरानी चेहरा काले दिल में रंग सुनहरा मेरी जवानी तौबा तौबाए दिलरुबा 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 हंसता हुआ नूरानी चेहरा काले दिल में रंग सुनहरा मेरी जवानी तौबा तौबाए दिलरुबा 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 पहले तेरी आंखों ने लूट लिया दूर से फिर ये सितम तल तल के देखना हुरूर से ओ दीवाने तू क्या जाने हाँ तू क्या जाने दिल की बेकरारियां है क्या हंसता हुआ नूरानी चेहरा काले दिल में रंग सुनहरा मेरी जवानी तौबा तौबाए दिलरुबा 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 მაშასე დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარია ინდური კულტურის ცენტრის ლაქშმის დამფუძნებელი ქორეოგრაფი ქალბატონი ნინო კრავეიშვილი. თხოვთ ქალბატონი ნინო სტუდიაში. მოგესალმებით. ნამასტე. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. თხოვთ დავზანდეთ. როგორი განწყობით ახართ მას? გადასარევი, სხვანაირად შეუძლებელია ესეთი ლამაზი ნომრით დავიწყეთ ცეკვა, მინდა რომ ესეთი მხიარული ტემპი შევინარჩუნოთ ბოლომდე განწყობა. ესე კარგი შემართები და კაი რა განწყობა. თქმა უნდა, რა თქმა. მაშინ დავიწყოთ. დავიწყოთ გისმენთ. პირველი შეკითხვა ნინო კრავეიშვილს. ვინ არის ნინო კრავეიშვილი? ოი, როგორი მარტივი ფორმულირება აქვს კითხვას. არა და არ არის მარტივად გასაცემი პასუხი. იმიტომ რომ არ არის მარტივი საკუთარი თავის გაცნობა და საკუთარი თავის შეცნობა. ამ კითხვაზე ალბათ სხვადასხვა ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე მექნებოდა სხვადასხვა პასუხი. ამ ეტაპზე ნინო კრავეიშვილი არის ადამიანი, რომელმაც დაძლია ძალიან ბევრი კომპლექსი. ნინო კრავეიშვილი არის ადამიანი, რომელმაც ასე ვთქვათ, განთავისუფლდა გარშემოყოფების აზრზე დამოკიდებულებებისგან. არის ადამიანი, რომელმაც თვალი გაუსწორა ძალიან ბევრ დაუნახაობას, უმადურობას და მოკლედ, რა ვიცი, ადამიანი, რომელიც ამ წუთში ცდილობს საკუთარ ბედნიერებაზე კონცენტრირებას, რა ვიცი, ცხოვრება წინაა,
ვიზრდებით, ვითარდებით და ვნახოთ. ვეძებთ საკუთარ თავს, რაც ვთავარი, ასე რომ შემდეგში რომ მომიწვევთ, უფრო უკეთესი პასუხი შეიძლება მქონდეს ამ კითხვაზე. რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით მოგიწვევთ კიდე შეგაცემაში და მეორე შეკითხვა ნინო კრავეიშვილს. ბავშვობაში მინდოდა ყოფილიყავი. ой, რა კარგი რამები გამახსენეთ. ბავშვობაში მინდოდა, ცოტა ადრეულ ბავშვობაში იურისტი მინდოდა ყოფილიყავი. ეს არის ყო რაღაცა გაცნობიერებული სურვილი, რომ აი ადამიანს გაცნობიერებული აქვს რაღაც პროფესიის არსი. უბრალოდ ეს უფრო ფილმების გავლენა იყო, ძალიან მიყვარდა ესეთი ფილმების ყურება, სადაც აი სასამართლო პროცესები იყო და ნუ ძალიან მომწონდა ესეთი ადვოკატები, რაღაცანაირად მებრძოლი, სამართლიანი და ნუ რა ვიცი, აი უფრო ამის გავლენა იყო. შემდეგ, როდესაც უფრო გააზრებულად დავიწყე პროფესიაზე ფიქრი, შემდეგ ჟურნალისტობა მინდოდა. და აქაც იგივე რაღაცა ობიექტური, რაღაცა ესეთი ეთიკის დამცველი, საზოგადოების ხმარო უნდა იყოს, აი ასეთი ჟურნალისტი მინდოდა ყოფილიყავი. მაგრამ ხო გაგიგიათ, ღმერთი იცინოდა, კაცი ბჭობდა, ღმერთი იცინოდა, რაღაც ასე გამოვიდა. სკოლა ისე დროს დავამთავრე, სამოქალაქო ომის პერიოდი იყო და მოგეთ სადაც უფრო ახლოს იყო, სადაც უფრო მოხერხდა, მოგეთ სადაც იყო ბედი, იქ აღმოჩნდი. და ასე გავეუფლე პროფესიას, რომელთაც ერთი დღეც არ მიმუშავია ჩემს ცხოვრებაში და ამაზე არ ვსაუბრობ ხოლმე. ასე რომ მინდოდა იურისტობა და ჟურნალისტობა. ეს ორი პროფესია განსაკუთრებით ყოველთვის მიზიდავდა. ბავშვობის ტკბილი მოგონებები. ბავშვობა თვითონ არის ერთი დიდი ტკბილი მოგონება, ხო? ეს ყველაზე ბედნიერი მომენტები ადამიანის ცხოვრებაში ბავშვობას უკავშირდება და რა ვიცი, ჩემი აზრით ბავშვობაში ეყრება საფუძველი ალბათ იმას, შემდეგ როგორ ადამიანებად ვიქცევით. ჩემი ბავშვობა უკავშირდება სამტრედიაში დავიბადე და გავიზარდე და დღემდე ეს პატარა ქალაქი ჩემთვის, რა ვიცი, სამყაროში ყველაზე ესეთი საყვარელი ადგილია. ბავშვი ჭირდება ალბათ ბედნიერი ბავშვობისთვის რაღაცნაირად თბილი და მზრუნველი გარემო, რომ მუდმივად გრძნობდეს, რომ უყვართ და ზრუნავენ და მე ეს მქონდა ჩემი სკოლის, ჩემი პედაგოგების, ჩემი გარემოცვის, მეზობლების, მეგობრების წყალობით და ზუსტად ამიტომ ალბათ რომ აი ყველა მოგონება, რაც მაკავშირებს ბავშვობასთან, იმდენად ხელშეუხებელი და ფაქიზია, რომ მართლა გამიჭირდება რომელიმე გამოვყო. ერთი დიდი მოგონება ბედნიერი არის ჩემთვის ბავშვობა. ასე რომ ვერ გამოვყოფ. თქვენი პირველი წარმატება. წარმატება იცით გააჩნია ვისთვის რა არის წარმატება. ჩემთვის წარმატება მოდი ვიტყვი რომ ყოფილა ჩემს ცხოვრებაში ისეთი წარმატებული ასე ვთქვათ მომენტები, რომლებიც შეიძლება ჩავთვალო როგორც რაღაცა ბედის საჩუქარი, რაღაცა სამყაროს სიურპრიზი, მაგრამ ყოფილა წარმატებული მომენტები, რომელიც მართლა მოხდა უხრელი შრომით და ბრძოლის და რა ვიცი დიდი დროის და ენერგიის შედეგად, ჩადებული ენერგიის შედეგად მოსულა ჩემს ცხოვრებაში და მე ეს უფრო მიმაჩნია წარმატებად, თუმცა ეხლა თქვენ მეკითხებით რაღაცა პირველს. პირველი ბავშვობაში მაგონდება თუ არის ამის შესაძლებლობა მოვუყვები მოკლედ, ესეთი მეორე კლასში ვიყავი, როდესაც სამტრედიაში სტუმრობდა თბილისიდან რადიო დელეგაცია და მოკეთ ესეთი შეხვედრა უნდა შემდგარიყო ინტელიგენციასთან და მოსწავლე ახალგაზრდობასთან და ესეთი მეორე კლასელი ბავშვი რატომღაც შემა დამრიგებელმა გადაწყვიტა რომ მე უნდა წავეყვანი ამ შეხვედრაზე და ნუ და სიტყვით გამოსულიყავი და გამიმზადა რაღაცა დიდი ტექსტი და წამიყვანა, ნუ რაღაც რაიკომის შენობაში იყო მახსოვს შეხვედრა, დედაჩემიც არ შემოუშვეს და ნუ აი ესე რაღაცა ხმის კანკალით, მიკროფონსაც ვერ ვწვდებოდი, დავიწყე რაღაცა ეს სიტყვა და აი ბოლოში რომ გავედი და აი ეს ტაში, რომელიც წამოვიდა, აი რა ვიცი, ტაში ნამდვილად არ მიკვირს და რამდენი ტაში მსმენია საქართველოში თუ საქართველოს გარეთ, თუნდაც აი ამ საქმიანობიდან გამომდინარე, მაგრამ აი ეს მომენტი, ეს რაღაცა ისე თავდაჯერების და კმაყოფილების თუ რა ვიცი, წარმატების განცდის მომენტი მთელი ცხოვრება მახსოვს. და როცა პირველი რაღაცა წარმატებასთან მეკითხებიან, ანუ ფიქრობ, სულ ეს მახსენდება. ნინო, აქ ეს კითხვა არ მაქვს. ცალკე მინდა დაგისვათ. თქვენ ხართ ინდური კულტურის ცენტრის დამფუძნებელი. როგორც წარმოადგინე დაწყების დროს თქვენი თავი ტელემაყურებელს და რამ გადაგაწყვეტინათ
ინდური კულტურის ცენტრის შექმნა, ინდური ცეკვების შექმნა და რა იყო ეს მიზანი ამისი და აი კიდე ერთი შეკითხვა მივამატებ ამ კითხვას. რატომ ლაქშმი და რას ნიშნავს სიტყვა ლაქშმი? კი ბატონო, მოდი პირველი დავიწყებ. რომ გითხრათ რომ რაიმე მიზანი მქონდა, როდესაც აი ამ ყველაფერს ვიწყებდი, არა, ეს არის ჰობი ჩემს ცხოვრებაში, რომელიც მერე უკვე იქცა ყოველდღიურ საქმიანობად რაღაცა წლების მერე. ეს ყველაფერი დავიწყე დიდი სიყვარულით იმ ქვეყნის მიმართ, რომელიც აი ბავშვობიდან მომყვება და დღემდე არ გამნელებია. ყველას ეგონა რომ რაღაცა დრო გაივლის, რაღაცა მოგბეზდება, მაგრამ არ არის ესე. და რაღაცნაირად გამიჩნდა სურვილი, რომ ის ყველაფერი, რასაც რა შეგრძნებებიც მე მქონდა, რა სიყვარულიც ამ ქვეყნის მიმართ, მისი კულტურის მიმართ, უძველესი კულტურის მიმართ, მისი რაღაცა ტრადიციები, მოკლედ მთლიანად მაინტერესებს მთლიანობაში ეს ქვეყანა, რაღაცნაირად გამეზიარებინა იმ ადამიანებისთვის, ვისაც გარშემო ასევე უყვარდა ეს ქვეყანა და ასე დაიწყო ყველაფერი. მე გავფართოვდით ნელ-ნელა, მე პანდემიის მერე ისე შევცოტავდით ნელ-ნელა, მაგრამ რა ვიცი, დღემდე ცდილობ რომ შევინარჩუნო. რაც შეეხება ლაქშმის საერთოდ მე ვთვლი რომ ყველაფერს კოდი აქვს ამ სამყაროში, სიტყვასაც, სახელსაც და მინდოდა რომ რაღაცა დადებითი ენერგიის მატარებელი სახელი შემერჩია. ლაქშმი ის არის ინდუისტური ქალღმერთი, წარმატების, ბედნიერების მომტანი და რატომღაც გაამართლა ამ სახელმა მინდა გითხრა, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტობრივად შიშველი ხელები და ენთუზიაზმით აგერ 15 წელია ვარსებობთ და რა ვიცი, არაერთი ბედნიერი და წარმატებული მომენტები გქონია. მე მახსოვს ზუსტად 6 წელი გავიდა, მას შემდეგ ჩემი 50 წლის იუბილეი გაკეთდა. თელთაობასთან ერთად. და თქვენ ასამმა მიიღო ჩემს 50 წლის საიუბილეო საღამოზე მონაწილეობა და ამისთვის კიდევ და კიდევ დიდი მადლობა რომ და ბევრი რაღაც საქველმოქმედო ღონისძიებას მიიღიათ ჩემს სახელმწიფოს. მადლობა თქვენ იმისთვის ანსამბლი, იმიტომ ფუნქციონირებს რომ შესაძლებლობა გქონდეს რომ სადღაც მიიღოს მონაწილეობა, წარადგინოს ასვანაირად პირიქით მადლობა თქვენ ამისთვის. მე როგორც ვიცი, თქვენ იყავით გასტროლებზე ინდოეთში. რამოდენიმე რაღაც მოგვიყვეთ ამის შესახებ. აი როგორ ჩაიარა გასტროლება, როგორი მაყოფილები დარჩნენ, დარჩით თქვენ და თქვენი მოცეკვავები, გოგონები და ასე შემდეგ. ინდოეთში ეს იყო ქართული ინდური ფესტივალი და მოკეთ ქართული მხრიდან ყავდა ორგანიზატორი ბატონი დარის პამპრაში, თქვენც იცნობთ ამ ადამიანს და ყველა და მოვიკითხავ აქედან. კი ბატონო, ჩემი გადაცემიდან. და რა თქმა უნდა ინდოეთის მხრიდან იყვნენ სხვა ორგანიზატორები და დარბანის ინიციატივა იყო, დარისპანის ინიციატივა იყო ჩვენი მიწვევა, როგორც ქართული ცეკვის ანსამბლი იყო ჩვენთან ერთად. რა ვიცი, ამაზე ხე ცოტა ძნელია საუბარი რაღაცა შენს ანსამბლზე და შენს თავზე, მაგრამ მართლა ძალიან წარმატებით ჩაიარა, უბედნიერესი დღეები იყო. არის არსებობს ამის ვიდეო მასალაც YouTube-ზე დევს და ისეთი ძალიან კარგი შეფასებებით მე ვიტყვი რომ აი გაუცებულები იყვნენ ადამიანები, როგორ ბუნებრივად გოგონები გადმოსცემდნენ ემოციას, აყოლებდნენ პირს, ყველას ეგონა რომ ისინი მართლა მღეროდნენ ამას და მართლა ანუ ცეკვასთან ერთად გულისხმობ და რა ვიცი ძალიან დადებითად, ინდოეთი ხო ეს საერთოდ საოცრებაა და ამაზე რა ვიცი მთელი დღე არ მეყოფ ალბათ საუბარი. მე როცა ბავშვობას გავიხსენებ ინდურ ფილმებს რო უყურებდი, ყოველთვის სიამოვნებდა ამ ინდური ფილმების და შემაყვარა ინდურმა ფილმებმა, თან არ შემაყვარა, იცი, აი ის მიყვარდა, სულ ჩხუბი რო იყო. და ცეკვას მიყვარდა სიმღერას მაგათი და აი ბავშვობას მაგონებს ის ინდური სიმღერები და ის ინდური ფილმები და რა ვიცი, ჩემთვის არის რო ჩამოვთვალო ინდური ფილმები, რაღაც ჩორს წამიყვანს ეს. რა თქმა უნდა, ჩვენი თავობა გავიზარდეთ ინდურ ფილმებზე, ამას გვერდს ვერავინ ვერ აულის. ინდური ფილმები 95% ეს იყო რაც გადიოდა კინოთეატრების ეკრანებზე, თან მუდმივად და უწყვეტად. ტელევიზორის მეშვეობით და კინოთეატრში ისე მიყვარდა ინდური ფილმები, არ ვიცი, ყველაზე მეტად გვიждდებოდი, აი მაგათ ჩხუბზე არის ფილმში და ეს თქო ცოტა იქეთ ბავშვობის ასაკში, იმიტომ რომ მან ცოტა ცდებიან ყველანაირ ფიზიკის კანონებს და სხვაგან არიან, მაგრამ არის ბევრი ფასეულობები. მომწონდა და ძალიან ვაფასებდა, რა ვიცი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ის ძველი თაობის ვიდეო მასალას შემოგთავაზებთ. კი, ვიდეო კოლაში ძველი თაობისაა, დიახ. ძველი თაობის. კი ბატონო. მაშ ასე ძვირფასო ტელემაყურებლებო, ინდური ცეკვების ანსამბლი ლაქშმის ვიდეო ფირს შემოგთავაზებთ.
ძალიან გამიჭირდება პასუხისგაცემა და რატომ? რა პროფესიაც არ უნდა ამერჩია? ერთი ზუსტად ვიცი. უფრო მეტი ფინანსური ინტერესი, უფრო მეტი ფინანსური ანაზღაურება მექნებოდა, უფრო მეტი დაფასება შეიძლება მქონოდა გარშემომყოფებისგან, იმ ადამიანებისგან, ვისგანაც შეეხება მქონდა ამ წლებში, მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, ეს მინუსები მაინც ვერ ფარავს იმ პლუსებს, რაც ამ ყველაფერმა მოიტანა ჩემს ცხოვრებაში. ამიტომ ალბათ, რა ვიცი, არც ერთი წუთით არ ვნანობ ამ გადაწყვეტილებას, 15 წელია უკვე, არც ახლა, არც მინანია და არც არასდროს არ ვინანებ და ალბათ, ამიტომაც ვარ იქ სადაც ვარ. ფიქრობ, რომ არ ვიცი, არ მოქვს პასუხი. არც მიფიქრია, იცით ავაზე. ჯერა, ისი გჯერათ? ჯერა, მე ბევრი რამის მჯერა. მე ზღაპრებისაც მჯერა ბატონო მალხაზ, ინდურფილმებზე გავიზარდე ბოლოს და ბოლოს. ჯერა რომ რისიც გჯერა, რისიც გწამს, რაზეც ვოცნებობთ, რაშიც ვდებთ ჩვენ დროს და ენერგიას აუცილებლად ასრულდება, იმიტომ რომ ჩვენს ფიქრებს, ჩვენს სურვილებს აქვს მატერიალიზების უნარი სამყაროში. კიდევ რისი მჯერა? სამართლიანობის ჯერა, იმიტომ რომ არაერთხელ დავწმუნდი ამაში ჩემს ცხოვრებაში. და ერთს ვიტყვი თქვენიშნებართვით ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, რაც ახლა საქართველოში, ჩემს ქვეყანაში, აი ჯერა და ეს რომ ამჯერდეს სხვანაირად შეუძლებელი იქნება ალბათ ცხოვრების გაგრძელება, რომ აი ეს ზიზღი, ეს დაპირისპირება, ეს ორად გაყოფილი საზოგადოების რაღაცა სიძულვილის თხევა ერთმანეთის მიმართ აუცილებლად დასრულდება. და ჩვენი შვილები, აი აუცილებლად იცხოვრებს შვიდ, თავისუფალ და რაღაცნაირად აი ამაყაწელში გამართულ საქართველოში. ეს მჯერა გულწრფელად და აი არ ვიცი, სხვანაირად უბრალოდ შეუძლებელი. მეც მაქვს იმედი და მჯერა რომ ეს აუცილებლად, იმიტომ რომ ქართველი ხალხი გონიერია. კი. დახმებით სამი თვისება, რომელიც გამოგარჩევთ. დადებითი თუ არ ყოფით? სულერტია. კარგით, მოდი და სულერტია. მოდი დადებითით დავიწყებ და მე უარყოფითაც ვიტყვი, რომ არ გავაღიზიანო ვინმე ბალანსისთვის. პირველ რიგში, ერთი ზუსტად შემიძლია ვთქვა, რომ მაქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობის გრძნობა. დადებითით ვიწყებ. იმდენად დიდი პასუხისმგებლობის გრძნობა, რომ ამის გამო ხშირად ოჯახის წევრები, ახლობლები, შვილებიც კი რაღაცა გულდაწყვეტილი დამიტოვებია, სადღაც აღებული პასუხისმგებლობის, დაწყებული საქმის, მოვალეობის გამო. არ ვიცი, მე მგონი რომ ეს კარგია, იმიტომ რომ ჩემთვის პასუხისმგებლობა ერთ-ერთი მთავარია. კიდევ რა არის დადებითი? ვარ ძალიან სამართლიანი და პირდაპირი. იმდენად რომ ზოგჯერ ამის გამო ადამიანებსაც კარგავ. მტკივნეულია, მაგრამ მე რო ვაანალიზებ, ხვდები რომ, არ უყვართ ადამიანებს სიმართლის მოსმენა და როცა ვაანალიზებ, ხვდები რომ ადამიანმა რომელმაც სიმართლის თქმის გამო დაკარგა, ალბათ დასაკარგი იყო. ყველად არაფერი არ იკარგება ცხოვრებაში, სამყაროში. კიდევ რა იცით, ვარ ძალიან კარგი მომსმენი და რჩევების მიმცემი. მე ხო ისაინტერესებს რჩევები, მაგრამ ზოგადად ესეც არის. უარყოფითი, იმპულსური ვარ. და ძალიან მიჭირს თუ ხედავ რომ ადამიანმა შეგნებულად მომაყენა ზარალი, ზიანი, წყენა, ტკივილი მიჭირს, აი თუ გააზრებულად, მე არ ვამბობ შეცდომას, ძალიან მიჭირს წყენის დავიწყება და გაშვება. ეს რომ მოხდეს, ანუ ვერ ვიტოვებ და ვერ ვიჩერებ გულში და ეს რომ არ მოხდეს, უნდა ვუთხრა ადამიანს ეს, უნდა ვუთხრა ყველაფერი. ზოგჯერ ამის შესაძლებლობა არ გვეძლება. და ასე იკარგება ადამიანები, ასე იკარგება ურთიერთობები. ამაზე მუშაობ. ოღონდ ფიქრობ, რომ ეს მაინც მინუსია. ბოდიშის მოხდა გიჭირთ. და ფიქრობ, რომ ამ პასუხით ეხლა რასაც გეტყვით, ალბათ შევავსებ წინა კითხვის პასუხს და მადლობა ამ კითხვისთვის. არ მიჭირს ბოდიშის მოხდა, ოღონდ თუ გავიაზრე და გავაცნობიერე, რომ მართალი არა ვარ და შემეშალა. იცით, ზოგადად ვთვლი, რომ ბოდიშის მოხდა, შეცდომის აღიარება ეს ძალიან ძლიერი ადამიანების პრეროგატივაა და თუ ადამიანი თვლის, რომ ბოდიშის მოხდა, შეცდომის აღიარება მას ამცირებს და აკნინებს, ის ადამიანი ძალიან სუსტია. შეცდომას ყველა უშვებთ,
ყოველთვის მართალი ვერ ვიქნებით და კონკრეტულ მომენტში თუ მე გავაცნობიერე რომ მე არ ვარ მართალი, ძალიან მარტივია რომ უბრალოდ აღიარო ადამიანმა ეს. ასე გადავარჩენთ ურთიერთობებსაც, ასე გადავარჩენთ რა ვიცი, ადამიანურ კავშირებს. არ მიჭირს მაშინ როცა გავაცნობიერებთ, როცა შეიძლება რაღაც მომენტში ვერ მივხვდე, მაგრამ თუ გავაცნობიერე და მივხვდი რომ არ ვიყავი მართალი, არ მიჭირს ბოდიშის მოხდა. ამის ბევრი შემთხვევა მახსენდება. საყვარელი საქმე, რომელიც პროფესიას არ უკავშირდება. ხო, ну ამაზე რაც ვთქვით, იგივეს განმეორდები, ზუსტად ის არის საყვარელი საქმე, რასაც ამ წუთში ვაკეთებ, რაც მართლა არაფერ კავშირში არ აქვს პროფესიასთან, აი ეს იგივე საქმიანობა და კიდევ ბევრი რაღაცეები, რასაც ამ წუთში რა სურთ ქალებს? ვაიმე რართული კითხვა დამისვით. თქვენ ხო იცით, სანამ მეცნიერებმა დაადგინეს რა სურდა ქალს, ქალმა ხო იცით გადაიფიქრა და უკვე მისი სურვილები შეიცვალა. ასე რომ არ არის მარტივი ეს კითხვა, მაგრამ ვეცდები ძალიან ესე მსუბუქად და მარტივად ცოტა ხუმრობით კი პასუხოთ, რა გსურს ქალებს. ქალებს გსურს რომ უსიტყვოდ ესმოდეთ ჩვენი მამაკაცებს, ეს ერთი. კი არ გვისმენდნენ, გრძნობდნენ ჩვენს ფიქრებს, ჩვენს სურვილებს, თან ფარულს. იმიტომ რომ ხო იცით, ქალის არა, ყოველთვის არ არის არა, ქალის კი ყოველთვის არ ნიშნავს კი. შეიძლება ქალი ერთს ამბობდეს, მეორეს ფიქრობდეს, ერთზე ოცნებობდეს, მეორეს აკეთებდეს, ასე რომ ვაიმე რა ქარაფშუტები გამოვიყვარე. მოკლედ, ცოტა უფრო სერიოზულად რო ვთქვათ, ალბათ გააჩნია ქალს რა საკშია, გააჩნია ქალის განათლებას, ინტელექტს, შინაგან სამყაროს, მაგრამ მთლიანობაში ყველა ქალს გვინდა მეტი ყურადღება, მეტი რომანტიკა, მეტი სიურპრიზები. რა ვიცი, დანარჩენი ალბათ ქალზეა დამოკიდებული. საყვარელი ფერი. ხო, საყვარელი ფერი ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ ცხოვრების სხვადასხვა პერიოდში მქონდა სხვადასხვა ფერები ამოჩემებული. მე, როდესაც ფერების თერაპიით დავინტერესდი, მივხვდი, რომ თითოეულ ფერს თორმე აქვს თავისი ენერგეტიკა და ამ ენერგეტიკით მოქმედებს ადამიანზე. და ისე, როცა ადამიანი გაუცნობიერებლად აი ესე ამოიჩემს რაღაცა ფერს, ესე იგი იმ ფერის ენერგია ჭირდება იმ კონკრეტულ მომენტში. ადრე იყო წითელი მქონდა ამოჩემებული, ეს ცეცხლის ენერგიის ფერია და ეთყობა რაღაცა ფიზიკური ენერგია მჭირდებოდა მეტი იმ წუთში. ეხლა ესე ვარ ყვითელზე. ყვითელ ფერზე ეს ძალიან პოზიტიური ფერია, რაღაცნაირად კრეატივის ფერია და ეთყობა მჭირდება ეს ენერგიები ამ წუთში. ყვითელი და ყვითელის ტონალობები. ნარინჯის ფერი, რაღაც ესეთი ფერები. რითი ამაყობთ? სიამაყე ცოტა პირობითია ჩემთვის, იმიტომ რომ ახლა ამ მომენტში ის რაც მე მიმაჩნია აი რითაც შეიძლება მე ვამაყობდე, შეიძლება სხვისთვის თქვენთვის მაგალითად არაფერს არ ნიშნავდეს. ამიტომ მაინც ადამიანის წარმოსახვა მგონია ეს ყველაფერი, მაგრამ ეხლა ძალიან ხერხული იქნება დავიწყო საუბარი, რაღაცით ვამაყობ, აი ეს რაღაცა გავაკეთე, თუნდაც კეთილი საქმე, თუნდაც სიკეთე. მაინც მოდი ესე ვიტყვი, რითი ვარ კმაყოფილი. ასე უფრო თამდაბლურად გამოვა და რა ვიცი, კმაყოფილი ვარ ჩემს გარშემოყოფი ადამიანებით, მეგობრებით, იმიტომ რომ მათგან ძალიან დადებითი ენერგია მოდის. კმაყოფილი ვარ ჩემი შვილებით, ჩემი ვაჟით, რომელიც წელს აბიტურიენტია და მართლა რადიკალურად შეიცვალა და მთელ დროს უთმობს სწავლას. ჩემი ქალიშვილით, რომელსაც ყავს არაჩვეულებრივი მეუღლე, არაჩვეულებრივი შვილები და ეს მაბედნიერებს. და საკუთარი თავითაც მაყოფილი ვარ, იმიტომ რომ სულ ვცდილობ უკეთესისკენ შეცვლას. და აი შემდეგში რომ დამიძახებთ, შეიძლება ვიამაყო კიდეც რაღაცები, თუ ასე გავაგრძელებ. რადგანაც შვილები და შვილიშვილები ახსენეთ, როგორი დედა და როგორი ბებია ნინო კრავეშვილი. აი მე ეს ჩემს შვილებს და შვილიშვილებს უნდა კითხოთ. ნუ ზოგადად მე ჩემი ბუნებიდან გამომდინარე ვარ ადამიანი, რომელსაც ზედმეტი გამოხატვა, აი ეს რაღაცა თავზე მოხვეული სითბოსი და რაღაცა ყოველ წუთს და სათხარ არ შემიძლია. მე უფრო საქმით მიყვარს ამის დამტკიცება. რა ვიცი, ხა უზომოდ რომ მიყვარს ჩემი შვილები და შვილიშვილები ხო საერთოდ ამაზე ორი აზრი არ არის. მე ვთვლი რომ ეს კითხვა მათ უნდა გიკითხოთ. ამიტომ რომ ახლა მე ჩემ თავზე რა ვიცი, არ ვიცი. საყვარელი კერძი.
ხო, ну ახლა რომ ვერ ვიტყვი რომ რაღაცა გურმანი ვარ და რაღაცა ვგიჟდები რაღაც კონკრეტულ კერძებზე, რომელსაც არა, ზოგადად მომწონს, რადგან პასუხი მაინც უნდა გაიცეს, ქართული და ინდური სამზარეულო. მომწონს ნიგვზიანი, სანელებლიანი ცხარე კერძები. მომწონს, მიყვარს ღომი და მჭადი. ნუ დასავლეთში ვარ გაზრდილი ბატონო, მოხდეს, ამიტომ უფრო დასავლეთ საქართველოს კერძები უფრო მეტად მომწონს. მეტი რაღა დაგვჩენია ძვირფასო ტელემაყურებელო, სამწუხაროდ ჩემი გადაცემა. გავიარე გამოცდა. გავლილია და მინდა სანამ დავასრულებ და დამშვიდობებდე ჩემს ტელემაყურებლებს, მინდა დღევანდელი გადაცემა შეაფასოთ. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მოგვიწვიეთ, დაგვპატიჟეთ, მომეცით მე პირადად გულწრფელი საუბრის შესაძლებლობა, მიეცით ბავშვებს კიდევ ერთხელ წამიგარიყვნენ აუდიტორიის წინაშე ამის შესაძლებლობა და რა ვიცი, ძალიან პოზიტიურად ჩაიარა ყველაფერმა და ძალიან მადლობელი ვარ და მადლიერი ვარ და დიდი მადლობა. შევხურებ თქვენს გადაცემებს, ჩემი ბევრი მეგობარი ყოფილა თქვენს გადაცემაში, ასე რომ სამწუხაროდ ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღევანდელი ჩემი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. დიდი მადლობა მინდა გადავუხადოთ ჩემს დღევანდელ არაჩვეულებრივ ადამიანს, ნინო კრავეჩვის მობრძანებისთვის ჩემთან სტუდიაში. ასეთ ტკბილი და ლამაზი გულწრფელი ინტერვიუსთვის. გისურვებთ თქვენ და თქვენს ანსამბლს ლახშმსთან ერთად წარმატებებს და ამ ლამაზი ნოტათინ მინდა დავასრულო ლამაზი ინდური ცეკვები და მომავალ შეხვედრამდე ძვირფასო ტელემაყურებელო. ეხლა კი ინდური ცეკვების გოგონათა ანსამბლი ლახშმი შემოგთავაზებთ ცეკვას. მე კი გემშვიდობებით. छोड़ा है ज़माना ज़रा तेरा इरादा तो बता ऐसे नज़र तो मुझसे चुराना